აი ხალხო, ხო რა დავიკარგე, მეც ვიცი ხოლმე ესე რა რაღაცნაირად. ყურით ვიცი რომ შემოვადგინე. ჩემ მეზობელს ვუთხარი რომ აბა მივდივარ სოფელში და დედა ჩაილაკა ბარგი. მიც მიდივარ დოდი გამომიცხადა. ჩამოვედი გძეტა, შეგე ჩამოვედი გოგო. ვი დედა სოფლიდან, ხო? წავედი ქვრესა სოფელში. ხო და მეც მივდივარ, მეუბნება. კაი მე ვუთხარი, ახლა რო ჩავედი, ხო? მე ვუთხარი, ქალო, ახლა მე ვუთხარი, ხო მივდივარ პარიზში. მე პარიზში მივდივარ, ვაიმე. ახლა რო ჩავალ, მიმყავს სოფლიდან ცხვარი. უნდა გამოვიბა ფეხზე და ავიდე მახათანზე და წამოვწვე კუბოში. ერთი მაინტერესებს თუ ამოვა, ვაიმე ნაზო, შენი გარა მოსულხარ მახათანზე ყაიტყლაში. რა იყო შე კაი მამიდაშვილო, პარიზში შე გარეშე არ მიმიღებენ თუ სოფელში ძროხები. ხო? უნდა მუსო ქალო. ხო, მაგისთვის ვარ ჩემოსული. ცხვარი უნდა მოვაიმე და ახლა მე ხო ტრენდული ვარ და ცხვარიც მომიხდება მახათანს, ხო? ღმერთო მაღლა ჯვარი მწერია. ბაი. ნიტა ხო, ერთმანეთის ჯირაზე არ დაფრინავდეთ ქვეყნებიდან ქვეყნებში რა და არ მინდა მეტი არაფერი. ან არა ვიცი გუშინ ქალო ხახვი გამომართვა და დღეს თვითონ პარიზში ვიდა, არიქა. ესეც მაქვს აიფონკა. ჩემი ის არის მულისაშვილი, მულიშვილი ის ხო იცით ვინ არის? ქმრისა და ძიშვილი უიდე.